Ada Gurgenze Georgi Gogoadzis განცხადებას პასუხობს სახალხო დამცველის პრეზიდენტმა. განცხადება ამის შესახებ დღეს გააკეთა. მის თქმით არ შეესაბამება სიმართლეს, რომ გიორგი გოგუაძეს ლიბერტი ბანკისა და ეროვნული ბანკის წარმომადგენლები დაუკავშირდნენ. მის თქმით არ არსებობს ბანკთან დაკავშირებული პრობლემა, რომელიც მოლაპარაკების გზით გადაჭრას საჭიროებს. ლადო გურგენძე ახლა ჩვენს შეკითხვებს პირდაპირ ეთერში უპასუხეს. ბატონო ლადო, მოგესალმებით. გიორგი გოგუაძემ რამდენიმე დღის წინ განაცხადა, რომ აპირებს ბრძოლას ბანკის უკან დასაბრუნებლად. როგორ ფიქრობთ, რა სამართლებრივი საფუძველი აქვს გიორგი გოგუაძეს იმისა, რომ დაიბრუნოს წილი, რომელსაც ფლობს ლიბერტი ბანკში? ფიქრობ, რომ არავით არის ბუნებრივია, იმიტომ რომ მათ მიერ მოხდა ამ ბანკის გასვისება. მე მაშინ არ ვიყავი თქო ამ ბანკის საქმიანობაში ჩართული, მაგრამ მაშინ როდესაც ჩვენ ვიყიდეთ ეს ბანკი 2009 წლის სექტემბერში $15 მილიონ, 91% ამ ბანკის, მაშინ ბანკი ფაქტიურად ფინანსური კლინიკური სიკვდილის კონდიციაში იმყოფებოდა და ამ კონდიციაში იმყოფებოდა უკვე საკმაოდ დიდი ხანი, 2008 წლიდან მოყოლებული, და ვთქვათ, ძალიან დიდი ძალისხმევა გახდა საჭირო, როგორც ჩვენი, ასევე სხვა ინვესტორების, და მე აი დღეს ამ პრეზენტაციაზე ვისარგებლე შემთხვევით და შევაჯამე ჩვენი სამწლიანი მუშაობის შედეგები. ამ სამი წლის მანძილზე ჩვენ ბანკში, ჩვენ და სხვა ინვესტორებმა ჯამში $41 მილიონი ინვესტიცია განვახორციელეთ მის სააქციო კაპიტალში, ქეშით, ბუნებრივია. გარდა ამისა, უნდა აღინიშნოს, ასე ვთქვათ, რეგულატორის დიდი ძალისხმევა, რომ ეს ბანკი გადარჩენილიყო იმ ძალიან ძიმე, უკიდურესად ძიმე ფინანსური მდგომარეობისგან, რაც მას 2008-2009 წლებში ჰქონდა. ну, მე ასევე, ასე ვთქვათ, შევაჯამე ახლა არ გამეორდები თუ რას დას მიაღწია ბანკმა ბოლო 3 წელიწადში და ვთქვათ რა ფინანსურ შედეგებზე გავიდა აი ესეთი ძალიან დაძაბული მუშაობის შედეგად, ალბათ მთელი კოლექტივის. ბატონო ლადო, რას უკავშირებთ, რატომ დადგა დღეს ეს გიორგი გოგუაძის მხრიდან ეს საკითხი? ხომ არ ფიქრობთ, რომ ეს უკავშირდება ხელისუფლების ცვლილებას? არ ვიცი, ალბათ მოდაშია ახლა გარკვეულწილად, ხო, ვთქვათ, რაღაც არაერთი განცხადება ყოფილა. ახლა მე ცხადია, ვერანაირ შეფასებას ვერ გავაკეთებ სხვა შემთხვევებზე, რაც ამ ბოლო დღეებში გახმოვანდა. რაც შეეხება ამ კონკრეტულ кейს, ანუ აქ ანუ შეგახსენებ, რომ მათ ბანკში საკონტროლო პაკეტი 9 თვით ადრე გაყიდეს, ვიდრე ვთქვათ ჩვენ ამ ბანკში მოვიდოდით, მაგრამ 9 თვის მერეც კი უძიმესი ფინანსური მდგომარეობა ჰქონდა ბანკს და ის ფასი, რაც ჩვენ მაშინ გადავიხადეთ 2009 წლის სექტემბერში, ну фактиурат гонивრულობის ზედაზღვარზე იყო. კიდე ერთხელ მაშინ ბანკი შეფასდა $14.4 მილიონ, მაშინ როცა მისი სააქციო კაპიტალი სულ 9 მილიონ ლარს შეადგენდა. რატომ იყო ესე ცოტა? ну ეს კითხვა შეგიძლია დაუსვათ სხვა ბანკის წინა მენეჯმენტის წარმომადგენლებს, იმიტომ რომ 2008-2009 წლებში ბანკმა ჯამური ზარალი განიცადა $50 მილიონი. აქ იყო ძალიან არაადეკვატური საკრედიტო პოლიტიკა, ძალიან ბევრი სესხი გაფუჭდა და შეუძლებელია ამ სესხების გაფუჭება მხოლოდ ომს და კრიზისს დავაბრალოთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ფაქტიურად გადახდის უუნარო ბანკის შეძენა მოხდა ჩვენს მიერ და მისი შეფასება $16 მილიონ. ეს არის ის, მე რაზეც შემიძლია კომენტარი გავაკეთო და 2008 წლის მოვლენებზე მე კომენტარს ვერ გავაკეთებ მაშინ. ეს დღევანდელ ბრიფინგზე თქვენ აღნიშნეთ, რომ გიორგი გოგუაძეს არ დაკავშირები ხართ, რომ შემდგარ იყო მოლაპარაკება ბანკთან დაკავშირებით. რა იქნება თქვენი მომდევნო ნაბიჯი გოგუაძის საპასუხოდ? მე შემიძლია გაგიმეორებ, რომ არც მე, არც ლიბერტი ბანკის მენეჯმენტის ან სამყარო აქციონერების სხვა წარმომადგენლები ამყოფილი ვართ, ჩვენგან და ჩვენი ინიციატივით დაკავშირება არ მომხდარა, არც ვაპირებ, იმიტომ რომ არასებულ პრობლემაზე საუბარს არანაირი შინაარსი არ აქვს. ჩვენ ჩვენი საკუთრად დაკავებული და ამ ბანკის შემდგომს და ასე განვითარებას ვცდილობთ, რომ ჩაუყაროთ საფუძველი სწორად სტაბილური ვითარების პირობებში. მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ნაბიჯები ან პასუხები იქნება ყველა შემთხვევაში
მკვეთრი, იქნება პროპორციული, შეიძლება ასიმეტრიულიც კი, თუმცა ვთქვათ, დრო გვიჩვენებს, რომ მე არ განვიხილავ მათ განცხადებას სერიოზულ განცხადებად და შესაბამისად ამ ეტაპზე, აი ამ წუთისთვის, ვთქვათ, აი შემოვიფარგლებით, აი ამ მედია განცხადებით, რომელიც გავაკეთეთ. შემდგომში ნახოთ. დიდი მადლობა მაყურებელს, შევახსენებ მეცხრე არხის კითხვებს ლიბერტი ბანკის პრეზიდენტი ლადო გურგენიძე პასუხობდა.